ფინანსა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური დედაქალაქის მერ მაგიგი უგულავამ უკვე დატოვა. როგორც უგულავამ ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, ბრალდება ვერ გაიგო. მისივე განცხადებით გაიცნობა ფურცლებს, რომლებიც გამოძიება მიეწოდა. ასევე აღნიშნა, რომ მისთვის მნიშვნელოვანია ხალხის თანადგომა. იმედი მაქვს, რომ ერთი ვიცი, რომ წარმოიღეს ერთი მანქანა ფურცლები, რომელსაც გავეცნობი, გაგაცნობთ, ნახავთ რაში გვედავებიან. მე მხოლოდ ერთ რამეს გეტყვი. იმედი დაწიე. დიდი მადლობა თანადგომა. კარგათვა, უცვალო. უფრო მნიშვნელოვანი თქვენი თანადგომა, მეგობრებო, ვიდრე დავდებები. გაქართხდება და გაქრება. მე დარწმუნებული ვარ, როგორც კი თითოეული ის შეურაცხყოფილი თავი ადამიანი, რომელიც მართა ვაგონები დაყავდათ აქ, თავისუფალი სასამართლოს წინაშე წარდგება. ამიტომ იყავით მეგობრებო, მხნეთ. ვიყოთ ყველანი ერთმანეთ, ერთად მხნეთ. გავამხნეოთ ერთმანეთი. ვიბრძოლოთ ჩვენი უფლებებისთვის, არ შეძლეთ, ვაპატიოთ ყველა იმას, ვინც შეიძლება ამ გზაში გამოგვაკლდეს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ბოლოში ჩვენ ყველანი ერთად გავერთიანდებით. რაც შეეხება იმ შოუს, რომელსაც მთავრობა გთავაზობს, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე მზად ვარ მივიღო ეს გამოწვევა საჯარო სასამართლოზე. ყველას დასანახად, ყველას გასაგონა, შევეცადოთ, ჩამოვირეცხოთ ის ჩირკი, რომელსაც დღეს მთავრობა ესე უხვად გვირიგებს. სამწუხაროდ ეს ჩამოყალიბდა მათი ურთიერთობის ენად, ეს ჩამოყალიბდა მათი საზოგადოებასთან და მათთან შეუძლებელი ადამიანებთან ურთიერთობის ფორმა და ჩვენი პასუხი იქნება მხოლოდ ამ მხოლოდ მოთმინება, სიყვარული და თანმიმდევრული ბრძოლა თავისუფლებისთვის. ესეთი ტაქტიკა აქვთ შემუშავებული ხელისუფლების ძალოვან სტრუქტურებს, დავალება აქვთ ესეთი, რომ მათ ფიზიკურად კი არ სჭირდებათ დაკავება, მით უმეტეს ასეთ დანაშაულზე წარმოუდგენელია, რომელსაც მას ბრალად დებენ დაკავება ადამიანის. ჯერ ერთი ის, რომ სუსტია ბრალდება და შეთითხმილია და მე ამ უფლებას მაძლევს, ის განცხადებები, რომელიც გააკეთა შესაბამისმა საგამოძიებოს პრესამსახურმა, და გარდა ამისა მათი მიზანი არის ხელი შეუშალონ მუშაობაში. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ შემდეგი ნაბიჯები მიმართული იქნება სწორედ აქეთკენ. შეეცდებიან, რომ უფლებამოსილების შეჩერებაზე იზრუნონ, შეეცდებიან, რომ ისევ საკრებულოზე იმოქმედონ და გადაბირება მოახდინონ ან მოსყიდვა. ყველა კომპონენტის სილამაზისთვის სალონი ლეტუალი, მარჯანიშვილის სახლში.